საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ერს ყავს პიდარასტის მამაცვალული ცოდვით შეპყრობილი თავმჯდომარე სინოდის. მოდით იმას ავქნათ, რა ქვია. გაცეს საპატრიარქო იმ ბრალდებებს, რაც მეუფე პეტრემ წაუყენა. არც ზოგადად იმ ინფორმაციას ჩავუგდივარ შოკში, რომ სამღვდელობას შორის შესაძლოა ჰომოსექსუალები იყვნენ. რა თქმა უნდა არიან. ორი ადამიანია ამაზე პასუხისმგებელი. ერთი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მეორე არის პატრიარქი. თქვენ არ დაგუბრება ილაპარაკოთ ღმერთის სახელით. თქვენ თვითონ გამარეთ, დაიგრიჯეთ წვერი და წადით თქვენ. აღარ გამოხვიდეთ, არც იქადაგოთ. ხმა არ ამოიღოთ არავინ. იმიტომ რომ სამარცხვინოები ხართ, მართლა სამარცხვინოები ხართ. ოცნება და საპატრიარქო ერთად. ეს ხალხი გთვლიან, რომ შენ ხარ ჩვეულებრივი ჩმორი, რომელსაც კი არა აქვს. ხმა ამოიღეთ, აჩვენეთ ამ მართლა ვინ არის. მე თავარ პასუხისმგებლობას ვაკისებ ილიან მეორეს ამ ქვეყნის შეფერხებისთვის, ამ ქვეყნის საპატრიარქოს დაბნელებისთვის. საპატრიარქო სამწუხაროდ არის სიბნელის გამომხატველი. როგორი შირმაც არის ამ ხელისუფლებისთვის პროდასალური კურსი, ზუსტად ისეთივე შირმა ქრისტე და სიყვარული ჩვენი ეკლესიისთვის. ჩვენ საპატრიარქომ არ უნდა გუმარჯოს. საპატრიარქოში დღეს რუსული გავლენებია. საპატრიარქო ებრძვის თვითმმართველობას, თანასწორობას, თავისუფალ არჩევანს. ასე ევროპულ სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. საქართველოში არსებობენ ბობოლა, შავწვერა, მაჯულა ჯუნები. პატრიარქის თანადები. რას ნიშნავს მისი უწმინდესი და უნეტარესი დუმილი და უმოქმედობა? და თუ არ მოსწონს რაც ხდება მის ეკლესიაში, მაშინ წავიდეს. მიკვირს როგორ გაუძლო ჩემმა გულმა, ჩემმა სხეულმა, სულმა ამდენ განსაცდელს. პატრიარქო გვიყვარხარ. პატრიარქო გვიყვარხარ. პატრიარქო გვიყვარხარ. საქართველო იყვარხარ. საქართველო იყვარხარ. საქართველო იყვარხარ.